მოგესალმებით, სრულცხრიანი მორიგი ვიდეოთი დაგიბრუნდათ. დღეს არ განვიხილავ რომელიმე კონკრეტულ გუნდს ან კონკრეტულ შეხვედრას. დღეს საუბარი მექნება ერთ ფეხბურთელზე, ლეო მესის შესახებ. რამდენიმე ვიდეოს წინ დაგკვირდით, რომ ლაპულგას ჩავარდნილ სეზონს განვიხილავდი პარი სენჟერმენში. ისე ვერ მიდის ყველაფერი, როგორც საჭიროა და დღეს სწორედ ამ განხილვას შემოგთავაზებთ. ჩემპიონთა ლიგაზე ძალიან მეგარი მატჩები ვიხილოთ, ფეხბურთის გურმანებს რომ გვიყვარს ისეთები, თუმცა პირადად შემთხვევით და დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენგანისთვისაც ამ სეზონს რაღაც აკლია და ეს რაღაც სწორედ ლეო მესია. არგენტინელის ჯადოქრობები ამ სეზონში არ გვინახავს, თუ მაგალითად რონალდომ United-ში დაბრუნების შემდეგ ჰეტრიკები შეასრულა და ასე შემდეგ სამყაროს თავი შეახსენა. მესის მხრიდან ასეთი რაღაცები არ გვინახავს, დაგვაკლდა და რატომ მოხდა ეს ყველაფერი, დაიყო ამის მიზეზები, ობიექტური მიზეზები და ასევე გარეშე ფაქტორები, დაიყო მესის ბრალი, სხვისი ბრალი, მოკლედ ამ თემებზე დღეს პირდაპირ და მკაცრად ვისაუბრებ და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება უკვე შემდეგ თქვენი შეფასება. სანამ უშუალოდ მესიზე საუბარს დავიწყებდე, თუ არ გინდათ რომ მომდევნო ვიდეოებიდან საკვების განხილვაზე გადავიდე. მოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, მოიწონეთ დღევანდელი ვიდეო, გააქტიურეთ ზარისღილაკი და დაგვეხმარეთ განვითარებაში. სანამ განხილვას დავიწყებდი, იქამდე გეტყვით რომ დღევანდელ ვიდეოში ვიქნები მესის ადვოკატიც და ბრალმდებელიც. შემდეგ კი სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს მოსაზრებებს კომენტარებში, რომელ ხარეს გადაიხრებით. ახლა რაც შეეხება უშუალოდ საქმეს, პირველი უნდა აღვნიშნო მწვრთნელის ფაქტორი, რომელიც ყოველთვის მნიშვნელოვანია. იმაში რომ ლეო ამ სეზონში ვერ წინავს, გარკვეული ბრალეულობა მიუძღვის მაურისიო პოჩეტინოსაც. მარტივი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ამის იდეალური არის 2014-15 წლების ბარსა, როცა ლუის ენრიკესაც ისეთივე საოცარი ტრიო ყავდა, როგორც არის მბაპე, ნეიმარი, მესი, მას ყავდა მესი, სუარესი, ნეიმარი და სეზონის პირველ ნახევარში ძალიან გაუჭირდა ბარსას, შემდეგ ლუჩომ სადავები ხელში აიღო, გუნდმა სეზონი ტრებლი დაასრულა, მაგრამ ამას ბევრი ნიუანსი და საინტერესო დეტალი ჰქონდა თავისი მიზეზები, რასთან დაკავშირებითაც ჩვენი ვიდეოს ბოლო ნაწილში ძალიან საინტერესო ისტორიას გავიხსენებ. რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი მინდა ესე ნაწილ-ნაწილ შემოგთავაზოთ. პირველი მათგანი არის გარემოს შეცვლა. მესი ამ მხრივ, არ ვიცი, სუსტი აღმოჩნდა თქო როგორ თქვა, მაგრამ ფაქტია, ხო, ვერ გაამართლა. თუმცა ერთ-ერთი უნიკალური ისტორიაა მისი, თითზე ჩამოსათვლელი არის საფეხბურთო ისტორიაში, იმის გავსი მაგალითები. 13 წლიდან ლეო ბარსას აკადემიაში იყო, არის სისტემის ნაწილი, თვითონაც არის სისტემა და 34 წლის ასაკში მოულოდნელად მოუხდა გარემოს შეცვლა. რონალდო არ არის მესი, რომ ესე მარტივად მორგებოდა გარემოს. თან ამ ასაკში კრიშტიანუს თავის კარიერის განმავლობაში 4ჯერ აქვს გუნდი შეცვლილი და ის, ასე ვთქვათ, ამ მხრივ სხვა სტილის ფეხბურთელია. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, ასევე ველი თქვენს კომენტარებს ვიდეოს დასრულების შემდეგ. გარემოზე მინდა საუბარი გავაგრძელო, გარემოს შეცვლაზე. ერთ მონაკვეთს შემოგთავაზებ, დარწმუნებულად ბევრმა თქვენგანმა იცის კიდევაც, მაგრამ რაღაც დეტალები შეიძლება თქვენთვისაც უცნობი იყოს. მესის სანამ წავიდოდა პარი სენჟერმენში, იქამდე ერთი წლით ადრე გახსოვთ რომ სიტიში გადასვლასთან იყო ძალიან ახლოს. მაგრამ იმჟამინდელმა პრეზიდენტმა, აფერისტმა ბართომეუმ და როგორც შემდეგში აღმოჩნდა უკვე კრიმინალმაც, ძალით დატოვა, ასე ვთქვათ, მესი გუნდში, იქ რაღაც კონტრაქტში რაღაც დეტალები ამოუღეს და სამართლებრივად მოკლედ დააბეს ბარსელონაში. გავიდა ერთი წელი და შემდეგ უკვე მოხდა რაც მოხდა. მესის აღარ უნდა წასვლა და ესე ატირებული ლეო, ასე ვთქვათ, გააგდეს გუნდიდან და აქაც Manchester City-ს აცდა სულ რაღაც ერთი კვირის ინტერვალით. ან რაში იყო საქმე, გვარდიოლამას ისაუბრა ამ თემაზე. დარწმუნებული ვიყავიო და ვიყავითო რომ მესი გუნდს არ ტოვებდაო. გააკეთა City-მ აქცენტი გრილიში შეძენაზე, გაიფორმეს ინგლისელი, 10-ნომრიანი მაისტური ჩააცვეს და უკვე მესის მსგავს, ანუ მეგა ტრანსფერ City ვეღარ გაჩარხავდა, იმიტომ რომ სახელფასო წერი ელემენტარულად გადაივსებოდა და fair play-ის წესებს დაარღვევდნენ. მოულოდნელად, როცა არავინ ელოდა, მოხდა ესეთი რაღაცა. მესი ისევ აცდა City-ს და ერთადერთი ვარიანტი, რაც შეებოდა, იყო პარი სენჟერმენი, იქ იყო ნეიმარის ფაქტორი, იყვნენ არგენტინელები გუნდში, არგენტინელი მწვრთნელის და ასე ვთქვათ, დაიკერა მესი ამაზე და ძალიან მარტივად მიიღო გადაწყვეტილება, რომ წასულიყო შედარებით ნაცნობ სასტავთან, ასე ვთქვათ. ჩემი აზრით ეს მისი მხრიდან იყო არასწორი გადაწყვეტილება პარი სენჟერმენში გადასვლა. რას ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით,
სადონე დასულიყო მესი და ზოგადად რა უნდა ექნა გამოუვალი მდგომარეობიდან გამომდინარე ლეოს. პირველ რიგში რაც შეინიშნება პარი სენჟერმენში ეს არის კილიან ბაპეს გუნდი. ეს მესის გუნდი არ არის. ამ გუნდის ლიდერი არის ბაპე, მთელი შემადგენლობა თამაშობს ბაპეზე. ყველა შეტევაში ეს ტკიცდება, სტატისტიკაც ამას გვიდასტურებს. Და მწვრთნელმა ანუ ვერ გადაალაგა როლები ასე ვთქვათ რა. მესი იყიდეს ამ კალიბრის ფეხბურთელი და თითქოს რაღაცა გუნდმა კარგი ტრანსფერი გაჩახა და ვარშავის შემადგენლობას მესი ზემოდან დაემატა. არ არის მესი ესეთ ფეხბურთელი, არც რონალდო, კიდე იბრა არის და რამდენიმე ფეხბურთელი კიდეა, რომლებიც ანუ სისტემა მათზე უნდა მოერგოს. ისევ ერთამაშობენ და ცოტა მერე სიტუაციას რევენ რა და გუნდზე და თამაშზე პირდაპირ ისახება, ეს ასე არის. როგორ ვერ უგებენ მესის ამაზე ვიდეოს გაჩვენებთ ერთ საგნ ბაპეს შემთხვევაში თავის პოზიციიდან უტევდა ბაპე და ხედავთ მესი იმწამსვე იყნოს ასე ვთქვათ სიტუაცია რაც ბარსელონაში მილიონჯერ გაულია ესეთი მომენტები და იძრა იმწამსვე თავისუფალი სივრცისკენ ბაპე პას არ აძლევს ხდება მესი ამას შემდეგ უკვე შერბის საჯარო მოსკონი ეხსნება იქაც არ აძლევს და თავის თავზე იღებს და ურტყამს კანში საბოლოოდ ვერატის ეპიზოდი ყველაზე გახმაურებულია თქვენ ციცით ალბათ ამის კადრებსაც განახებთ ჩემპიონთა ლიგას რეალთან თუ როგორ ვერ დაინახა ასე ვთქვათ სივრცეში შემოჭრილი მესი ვერატიმ და არ გაუკეთა პასი იქეთ ჩააგდო და ამის აღშფოთება და განრისხება კიდე ცალკე საუბრის თემა არის ფოტოშორის პირველად დავინახე რომ ამ სეზონში უამრავი წარუმატებლობის შემდეგ ნერვები ასე ვთქვათ მესის პირველად მოიშალა ამაზე ცოტა გვიან კიდე უფრო ცალკე საუბრებით რაც შეეხება ბარსელონულ წლებს მესის ანუ ამნაირ სიტუაციებში აგერ ერთ-ორ ვიდეოს გიჩვენოთ კიდევ როგორ უგებდა მთელი გუნდი და განსაკუთრებით ალბა ხედავთ კადრებში ზუსტად იგივე მომენტია დაახლოებით და როგორ წინასწარ იციან გუნდელებმა პირველი პასის შემდეგ და იქ ნაბიჯების გადაგვის შემდეგ სად აღმოჩნდებოდა ლეო უბრუნებდნენ ბურთს და შემდეგ გადიოდა ესეთი ჯადოსნური ბურთები პარი სენჟერმენში ეს არ არის შემიძლია დავჯდე და ნახევარი საათიანი ვიდეო დაგიჭრა და შემოგთავაზოთ მთელი სეზონის პარი სენჟერმენის თუ მოგინდებათ თუ როგორ ეს ერთი ცოცხალი ორგანიზმი არ არის ეს გუნდი და მესი უბრალოდ მართლა ვიღაცა ტრანსფერი არის და რა შედეგითაც დასრულდა ეს ყველაფერი ყველამ კარგად ვნახეთ რაც აუცილებლად და პირველ რიგში ჭირდება პარი სენჟერმენს არის სათამაშო ფილოსოფია სისტემის ჩამოყალიბება და ლუზერული მენტალიტეტის მოშორება რაც მესისაც გადაედო და არ ვიცი ალბათ რამოსსაც გადაედებოდა ტრამვის გამო რომ არ გამოეტოვებინა შეხვედრები ან ამ გუნდში ვინც არ უნდა გადავიდეს ეს საერთო ფონი რაც არ უნდა იყოს გავლენას ახდენს ახლა გადავალ ფაქტორებზე რომელიც უკვე მესის ამტყუნებს და უშუალოდ ჩემი აზრით ეს ყველაფერი არის ლეოს ბრალი თუ გინდათ რომ გამოიწერეთ ტვინი არ მოგკვათ, მაშინ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. პირველი კრიტიკული მომენტი, ასე ვთქვათ, მესისთან მიმართებით არის რაც ყველა თქვენ გამნა შეამჩნია დარწმუნებული ვარ, მისი ხასიათი და გამომეტყველება განსაკუთრებით რთულ შეხვედრებში რეალთან და ასე შემდეგ იყო. იგივე სიტისთანაც სტუმრად წააგეს შეხვედრა და მოკლედ არაღელვებს მესის რა ხდება პარი სენჟერმენში და იქ წააგო და ეს თავისი ცნობილი ფოტო რო აქვს ესე რო არის ყველა სურათში გააქვთ ალბათ ნახი რაღაცა არაცოცხალი გამომეტყველებით და უემოციო დაიარება და იკარგება სადღაც მოედანზე რეალთანაც ეგრე იყო სიტისთანაც და რამდენიმე ესეთი რთული შეხვედრა იყო ამ სეზონში სადაც მესიმ თითქოს უარი თქვა რა ესე რო გითხრათ პირდაპირ ბარსელონაში ხო გვინახავს იყო რთული მატჩები და სადღაც არსაიდან გამოხტებოდა ლეო და მოიგებდა თამაშს იყო წინა წლებში გახსოვთ ხო თქვენს პარი სენჟერმენში ასეთ რაღაც არ ყოფილა ანუ ყველა უყურებდა იქ ბაპე როცა გაიქცეოდა და რაღაცას იზამდა და ასე შემდეგ მესის ეს პესაჟეს ქომაგება არაპატიეს ასე ვთქვათ იყო ერთ-ერთი მატჩი ბოლო ტურის როცა ლიგიდან გამოარნის შემდეგ ბურთს რომ მიიღებდა უსწვენდნენ ყველა შეხებაზე იყო გამაკრუებელი სტვენა პარკ დე პრენსზე ნუ შემდეგ რა და როგორ მოხდა ეს ცალკე თემა არის მაგრამ რა მინდა გითხრათ ახალი ტრანსფერი მოლოდინი არგენტინელის და შედეგად მიიღეს თითქოს აი თავს ინახავდა სოფლიო ჩემპიონატისთვის რასაც წერდა ფრანგული პრესა რაც პირადად შემთხვევით მე რო პესაჟის კომაგი იყო გამაღიზიანებდა ძალიან ბევრი დაიწერა რომ იქ მესის ცირე ტრავმა ქონდა რაღაც გადაღლილობა არათამაშეს ბევრი შეხვედრა გამოტოვა ამ სეზონში მესიმ
და სანამ ბოლომდე ასე ვთქვათ არ დაიტენებოდა 100%-ზე არ ავიდოდა, იქამდე არ ათამაშებდნენ. ბარსაში ასე არ იყო. ყველა თამაშს თამაშობდა არგენტინელი, აქ კი წამოწოლილი იყო მხარდაზოზე ასე ვთქვათ და თავს ინახავდა და საბოლოოდ ეს შენი შენახული მესი სადღაც დაიკარგა, როცა გუნდს დასჭირდა. Და თან წაგების შემდეგ, ანუ ის ბრაზი და ის არეთყობოდა სახეზე რა, რომ აწუხებდა ეს ყველაფერი გაბრაზება. არ ვიცი, იგი რონალდოს რა გამომეტყველებაც აქვს, ხო? როცა აგებს, არ ვიცი, ჭკუიდან გადადის და ბოლო შეხვედრაში გახსოვთ ევერტონთან წაგების შემდეგ ტელეფონიც კი დაუმტრია ერთ-ერთ გულშემატკივარს, რომელსაც შემდეგ ბოდიში მოუხადა. ისევ რონალდოსთან მინდა პარალელი გავავლო, ზოგადად ეს ორი ერთმანეთის გარეშე წარმოუდგენელია, სანამ ფეხბურთში იარსებებენ ისინი, იქამდე გაგრძელდება მათი დაუსრულებელი შედარება. ანუ ამ სეზონ უფერული სეზონის ფონზე, რომელიც მესის აქვს, პარალელურად იქეთ 27 წელს რონალდო ტყავიდან ძრება, ჰეტრიკებს ასრულებს, ძალიან ბევრი თამაში მოაგებინა მანჩესტერს, კი მე7-ზეა და ზოგადად მიჩანჩალებს იუნაიტედის წელს და ლიგიდანაც გამოვარდა და მომავალ სეზონში ალბათ რონალდო თუ დარჩა, შეიძლება ლიგაზეც ვერ ვიხილოთ მანჩესტერი, მაგრამ პორტუგალიელს ეტყობა მოტივაცია სახეზე, რომ თავისი გუნდიას კი ნაცნობი გარემოა და ეს უნდა აღინიშნოს. მშობლიურ გუნდში დაბრუნება სულ სხვა და მესი სადღაც იქე წავიდა 900 იქეთ, მაგრამ რააზე მაქვს საუბარი? რონალდოს უფრო მეტი ჟილკა აქვს რა. მინდორზე კი მეც ესე ვფიქრობ, რომ მესი ინდივიდუალურად რონალდოზე ძლიერი ფეხბურთელი არის და მინდორზე მეტის გაკეთება შეუძლია ინდივიდუალისტს ასე ვთქვათ, მაგრამ კრიშტიანოს აქვს უფრო მეტი მოტივაცია ესეთ რთულ მომენტებში და ეს ჟილკა პირდაპირ ეტყობა სახეზე რონალდოს. მესის ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ ამ სეზონში ესეთი რაღაცეები, არ ვიცი რა, თითქოს არ აინტერესებდა და რაღაცა მისი გუნდი არ იყო და მისთვის იყო რა. ფიქრობდა მუნდიალზე, როდის მოვა ნოემბერი, რომ იქ ნაკრებში ითამაშოს და ნაკრებში როგორც თამაშობს, ძალიან კარგად ვნახეთ ყველა სანაკრებო პაუზაზე. არ ვიცი, ლიდერი და მატჩის MVP და სტატისტიკა ძალიან მაგარი და აი სულს და გულს დებდა და არგენტინის ნაკრების კომაგებიც, ქართველებიც მათ შორის, ხედავდით როგორი მოლოდინები ჰქონდათ სოციალურ მედიაში, რომ აი ნამდვილ მესის ვიხილავთ, სანაკრებო პაუზა მოვიდაო. ესეთი რაღაცა საკლუბო დონეზე არ იყო, მოლოდინი მეც ჰქონდა, ველოდი მატჩებს ლიგა 1-ს, რომ თითქმის, არ ვიცი, მე დიდად არ უყურებ ხოლმე და ამ ჩემპიონატის ყურება, რა ვიცი, მისთვის არის სასიამოვნო, ცოტა თული სათქმელია, მაგრამ მესის ფაქტორმა გადაწონა, ასე ვთქვათ, ინტერესი გაზარდა, მაგრამ არაფერი დარჩა ისევ ჩემპიონატის მომგები პარი სენ-ჟერმენ, რომელიც დარწმუნებული ვარ მოიგებს ამ სეზონის ბოლოს, მაგრამ არაფერი არ შეიცვლება და შეიძლება გუნდი ზაფხულში დაიშალოს. ვნახოთ რა მოხდება და რას ფიქრობთ ზოგადად PSG-ს პროექტთან დაკავშირებით და ეს ტრიო რამდენად უნდა დარჩეს ამ გუნდში და რამდენად უნდა დაიშალოს. თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. მესი, ნეიმარმა და მბაპემ რა უნდა ქნან მათთვის იდეალური რა იქნება? ახლა მივადექით იმ ისტორიას, საინტერესო ისტორიას, რომელიც მოყოლასაც თავში დაგპირდით. თითქოს მესის აქვს ღილაკი, რომელიც შიგადაში გვარდება ხოლმე და გადამრთველი ჭირდება ამას. ასეთი ვიღაც აღმოჩნდა 2014-15 წლების სეზონში, ეს არ ყოფილა თქვენ ლუის ენრიკე, ეს იყო ჩავი. PSG-ს და ბარსას ტრიოები შევადარე წეგან, ვიდეოს გაჩვენებთ. აგერ რანაირად უნდა ითამაშოს ამ დონის სამეულმა, ხო? მბაპე, ნეიმარი და მესი ერთმანეთს მოედანზე ესე მაგათ ვერ გზნობენ, მაგრამ სუარესი, ნეიმარი და მესი გზნობდნენ. სამად იყო, აი კაცში შედავთ, მოედნის სივრცე ჰქონდათ სამ ნაწილად გაყოფილი ამ სამეულს. და თავიან სივრცეში სამივე მათგანი დომინირებდა და იქ რაღაც გადახაზებზე გადაკვეთები და ისინი არ იყონ. ერთმანეთს ხელს არ უშლიდნენ, პირიქით ჰარმონიაში იყვნენ და ლივლივებდნენ, ასე ვთქვათ, მოედანზე. წვრთნელი არის ამის მთავარი განაპირობებელი ფაქტორი, მაგრამ რაც გითხარით, ფსიქოლოგიური პრობლემები ჰქონდა ლეოსაც. ეს შეგახსენებთ, რომელი მონაკვეთი იყო. გვარდიოლა წავიდა 2012-ში გუნდიდან. შემდეგ იყო ტიტო ვილანოვას პერიოდი, იქ სიმსივნე ჰქონდა და გარდაიცვალა. წვრთნელი გახსოვთ, მე დანიშნეს ტატა მარტინო და იყო უტიტულო სეზონი ბარსაში და ანუ გუნდი თითქოს ეს სუპერ შემადგენლობა კრიზისისგან მიდიოდა და დანიშნეს ლუის ენრიკე, რომელიც იყო ასე ვთქვათ ძირძველი კატალონიელი, ისეთი ხასიათი, შიდა სამზარეულო იცოდა გუნდის, მაგრამ ეს საოცარი შემადგენლობა, ჩავი, ინიესტა, რაკიტიჩი და წინ მესი, ნეიმარი, სუარესი, ნუ პედრო ყავდაც კიდე სკამზე და არ ვიცი, საოცარი გუნდი იყო და პირველ წრეში ვერ თამაშობდნენ იანვრამდე, რა მოხდა იანვარში? ანუ ეტაზე გახსოვთ ანუ ეტას წევლა, ეგრეთ წოდებული, სოსიედათან ბარსა ვერიგებდა სტუმრად. წააგეს ეს შეხვედრაც 0-1, კრიზისი კიდე უფრო გაღრმავდა, მეორე წრე იწყებოდა, იქ რეალთან კონკურენცია ამ შემდეგ და
მოკლედ უპირებდნენ გაგდებას ახალ მოყვანილ ლუის ენრიკეს და იქ რაიკარდის დაბრუნებაზეც იყო საუბარი, მოკლედ აბსურდებში გადაიჭრნენ და ამ მომენტში მესიმ ასე ვთქვათ ლიდერის როლი იტვირთა და გაიღვიძა, მაგრამ ვინ გააღვიძა? ნებისმიერ ფეხბურთელს გენიოსებსაც მათ შორის ხანდახან ჭირდებათ ერთი მაგარი შემორტყმა, რომ გაიღვიძონ და რაღაცა ხასიათი გამოავლინონ და ის პრობლემები, ასე ვთქვათ, თავიანთ ხრებზე იტვირთონ, ხო? რა მოხდა ამ შემთხვევაში? ფოტოსაც განახებთ, რომ ამ ისტორიის ნამდვილობაში, ასე ვთქვათ, დაგარწმუნოთ. ამ შეხვედრის შემდეგ მოხდა პირადი საუბარი ჩავისა და მესის შორის. აი განახებთ კიდევ ერთ კადრს, კონკრეტულად ჩავის ამონარიც, რომელიც ესპანურ პრესაში გაიჟონა, ასე ვთქვათ, და გამოქვეყნდა. რონალდოსთან კონკურენციას გაუსვა, ასე ვთქვათ, ჩავი ხაზი და მოკლედ კარგი ძმაკაცური და ესეთი საუბარი იყო პირდაპირი, რასაც ვერ აკეთებდა მესი და რას უნდა გაეკეთებინა მას. ასე ვთქვათ, მენტალური ბიძგი მისცა ჩავი მესის, გამოაცოცხლა, შემოარტყა, დაელაპარაკა და გაიღვიძა არგენტინელმა და შემდეგ გუნდმა ტრებლი მოიგო მესიმ ოქროს ბურთი და რაც მოხდა ყველამ ნახეთ, ხო? შემდეგ უკვე ლუის ენრიკესთვის ძალიან კარგი და ადვილი სამართავი იყო მესი და იმ სისტემაში მაგრად ჩასვა. მაგრამ თავარი კაცი იყო ჩავი და ამ ფეხბურთელს და უკვე მწვრთნელს იმაზე დიდი გავლენა აქვს და იმას დიდი პერსონა ფეხბურთში, ვიდრე შეიძლება ბევრ თქვენგანს წარმოუდგენია ამას რამდენიმე თვეში და სეზონების შემდეგ ნახავთ და დარწმუნდებით. რაც შეეხება ხო პარი სენჟერმენს, რაზეა საუბარი საერთოდ, რომელ დალაპარაკებაზე და არ ვიცი ლუზერის მენტალიტეტი აქვს გუნდს და რა ფსიქოლოგია და რა გარემო არის, ყველამ კარგად ვნახეთ, ხო? ჩემპიონთა ლიგაზე ისტორიული მარცხების, რავი, კასკადი აქვთ ბოლო 4 წლის განმავლობაში პარიზელებს. ნეიმარები და პოჩეტინიო და ესეთი ჩატე ხალხი არის გუნდში, გამორიცხულია, რომ მსგავსი რაღაც გადართვა და დალაპარაკება და სიტუაციის რადიკალურად შეცვლა მოხერხდეს, ამას მე გამორიცხავ. რას ფიქრობ თქვენ ამასთან დაკავშირებით? ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, თუ ეშველება პარი სენჟერმენს რამე ზოგადად და რას ფიქრობ მესიდან დაკავშირებით? ჩვენ დღევანდელ მიმოხილვაზე, კრიტიკაზე, გამომართლებელ ფაქტორებზე და ასე შემდეგ დაგვიწერეთ კომენტარები, რაც ყოველთვის საინტერესოა და ყოველთვის დიდი ინტერესით ველოდები. არ დაგავიწყოთ მოკლედ ჩვენს Facebook ჯგუფში გაწევრიანება, რომლის ლინკიც არის ვიდეოს აღწერაში. ხოლო ვინც დღევანდელ ვიდეოს უყურა, მოეწონა და არხი არ გამოიწერა, რას ელოდებით?